ამბავი მინდა მოგახსენოთ კოლეგებო, რომ 25 წლის თავზე საქართველოს პარლამენტის სახელი უკვე სოფლიოშია ცნობილი და დღეს მოვიდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მექსიკაში, მექსიკოში მიმდინარე საერთაშორისო ღონისძიებაზე საქართველოს პარლამენტში შექმნილი ჯგუფი, რომელმაც შეიმუშავა პარლამენტის ღიაობის და საკანონმდებლო საქმიანობის გამჭვირვალობის სამუშაო გეგმა და დანერგა ახალი სტანდარტები, აღიარებულ იქნა მსოფლიო ჩემპიონად. ასე ჟღერს ეს სახელი. მინდა მოგილოცოთ ესეც, ჩვენი კოლეგა ქალბატონი თამარ კორძაია წარმოადგენს პარლამენტს ამ ღონისძიებაზე. სამუშაო ჯგუფი არის მრავალპარტიული, ყველა ფრაქციის წარმომადგენლები წარმოდებოდით ამ ჯგუფში, ასე რომ ამის შემდეგ კიდე უფრო მეტი გვაქვს გასაკეთებელი ამ სტანდარტების ცხოვრებაში დასანერგად.